სიცილი ძალიან მიყვარს და ვთვლი, რომ ღიმილი არის ჩვენი სავიზიტო ბარათი. რამოდენიმე ხნის წინ უკვე უკმაყოფილო ვიყავი ჩემი ღიმილით. ამიტომ გადავწყვიტე მომემართა Dental House-ისთვის და ზედა ყბის სრული რეაბილიტაცია ჩამეტარებინა. გენოსთან კონსულტაცია გავიარე, დავიწყეთ რეაბილიტაციის პროცესი. პაციენტმა მოგვმართა ესთეტიკური დისკომფორტით, აღინიშნებოდა მეტალოფაიფურის გვირგვინები, ასევე ბჟენები გარკვეულ კბილებზე, კბილების ფორმა, ფერი, ასევე დგომა. დაიგეგმა მკურნალობა ორთოპედიული ვინირებით და გვირგვინებით. წინა კბილების არეში გამოყენებული იქნა პრესკერამიკული, ანუ რეფრაქტორული Emax ვინირები, საღიჭი კბილების მიდამოში ცირკონის გვირგვინები. პაციენტი არის ძალიან კმაყოფილი და პაციენტის მთავარი მოთხოვნა იყო ყოფილიყო მაქსიმალურად ბუნებრივი, არ ყოფილიყო ზედმეტად თეთრი კბილები და ასე რომ შედეგით კმაყოფილი პაციენტია და ეს ის შედეგია, რომლითაც მეც კმაყოფილი ვარ. განსაკუთრებით კმაყოფილი ვარ მიღებული შედეგით. ყოველი ჩემი ვიზიტი Dental House-ში იყო დადებითი ემოციით ავსებული. დიდ მადლობას გადავუხდი Dental House და გენო ექიმს.